ახალი იუსტიციის სახლი ოზურგეთში გაბარტივებული მომსახურება და ერთი ფანჯრის პრინციპი ახალი შენობა დღეს მიხელ სააკაშვილმა გახსნა. საქართველოს პრეზიდენტმა ოზურგეთში ახლად გახსნილი და რეაბილიტირებული ობიექტები დაათვალიერა, რა მათ შორის პროფესიული სასწავლებელი და საავადმყოფო. ქვეყნის პირველმა პირმა მოსახლეობა სიტყვით მიმართა და რეგიონის რეაბილიტაციაზე ისაუბრა. كده ورتي يوستيتسي سخلي امجرات غوريس ريجيون شي دغيدن ادغيلوبري مصخوربلبس يوستيتسي سخليس 250-მდე სერვისით სარგებლობის საშუალება აქვთ. ყველაფერი ერთ სივრცეში ახლა უკვე გურულებისთვის ეს არის მეხუთე იუსტიციის სახლი რომელიც ამ რეგიონში აშენდა. აქ ხდება ბიზნესის რეგისტრაცია, უძრავი ქონების რეგისტრაცია, პასპორტის აღება, ქორწინების რეგისტრაციაც კი სულ არის 250-ზე მეტი სერვისი. თუმცა იუსტიციის სახლი ახლა უკვე უმას პინძლებს ლიდერთა სახსაც. აქ შეიკრებებიან ახალგაზრდები, გაეცნობიან აქ არსებულ სერვისებს, შემდეგ გააცნობენ საზოგადოებას და საუკეთესო იდეები არ არის გამორიცხული ამ უწყებაში დაინერგოს. ჩვენ აქ ვიწყებთ ახალ პროექტს, ეს არის ლიდერთა სკოლა. რაც ნიშნავს, რომ ახალგაზრდები უკვე მათთვის გვექნება სპეციალური ფილმების ჩვენებები, გვექნება სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები და რაც თავარია, ეს ადამიანები ამ რეფორმებში მიიღებენ მონაწილეობას ახალგაზრდები და მეორე მხრივ ამ რეფორმებს გააცნობენ მოსახლეობას. ახალი იუსტიციის სახლში ადგილობრივები დასაქმდნენ, მათ შორის ისეთებიც, რომლებიც დედაქალაქში მუშაობდნენ და რეგიონში ახალი სამუშაო ადგილების გაჩენის შემდეგ დაბრუნდნენ. 12 წლის შემდეგ მომეცა საშუალება რომ დავბრუნებოდი ჩემს რეგიონს, ჩემს საყვარელ გურიას და იმედი მაქვს მოქალაქეებსაც სწრაფად და ეფექტურად მოემსახურებით. ადრე სირთულეს წარმოადგენდა რომ იქით უნდა დასულიყავ, იქით დასულიყავ რაღაც ხო და ახლა ძალიან კარგია ერთ წელში ყველაფერი. და სწრაფად ხდება აღება და არ წავალოთ. იუსტიციის სახლის გახსნის ცერემონიას პრეზიდენტი დაესწრო გაჭრა წითელი ლენტი და დაათვალიერა შიდა ინტერიერი. აი შეხო აშერებს ახს მეც ესე იგი ჩვენ დავცხედით ჩვენი არქიტექტორები დავცხედით და ზუსტად ესე ავაწყეთ ეს სახლი. და ეს ამაზე უკეთს უნდა აწყო შენ ახლა ნუ ანგრა ჯერ აშენ. არა. ნახეთ ბათუმის იუსტიციის სახლი დაგიხადე. ნახოთ ხარ ბათუმში კიდე ნახეთ. ჩვენ უკეთეს უნდა აშენ, ჩვენ რა ჭირდებით ეს ამაში. სანამ იუსტიციის სახლს დაათვალიერებდა მოსახლეობას გაესაუბრა. ადგილობრივებთან შეხვედრისას მიხეილ სააკაშვილი მცირე ინციდენტის მომსწრე გახდა. დაინახა როგორ დაკარგა ხალხში მდგომმა 72 წლის ქალბატონმა ფეხსაცმელი. პრეზიდენტი ხანდაზმულ ქალბატონს ჯერ ფეხსაცმელის პოვნაში, შემდეგ კი მის ჩაცმაში დაეხმარა. მიხეილ სააკაშვილი ავღანეთში დაჭრილი ქართველი ჯარისკაცის ოჯახის წევრებსაც შეხვდა. ოზურგეთში მცხოვრებ ალექსანდრე ტუღუშის მშობლებს პრეზიდენტმა მადლობა გადაუხადა. რამდენი ჯარისკაცი გვინახავს, რამდენი დაჭრილი გვინახავს, რამდენი ისე არავინ არ გვინახავს ესე. მისი სახელი იწოდა ამერიკის პრეზიდენტმა, გენშტაბის უფროსმა, ცენტრალურ სადაზვერვო ბიუროს დირექტორმა. ყველამ საცხადა ევროპული სარდლობის ხელმძღვანელმა სტავრიძემ ყველამ ისე სახელი გვარი. ესე მოსათქმია და ესე მართლა დიდი მადლობა სეჩურის გაწესს. და რომ ნახე იქა რომ თქვა რომ ეხლა როგორც კი რეაბილიტაციას გავალი ბრუნდები შეიძლება უძალებს. შენ მოთხარე მაღაზიებ უკეთეს ვერაფერს გააკეთე მართლა რა. ისეთი ვაშკაცობა რაც მან გამოიჩინა ეს თქო ჩვენ არ გვინახავს ესეთი სულის გამძლეობის ადამიანი. მიხეილ სააკაშვილმა მოსახლეობა სიტყვითაც მიმართა, თქვა რომ დანაპირები შეესრულა, რაც იმას ნიშნავს, რომ გურიის რეაბილიტაცია უკვე დაწყებულია. მე ვიყავი აქ 2-3 თვის წინ საავადმყოფოს გახსნაზე და მაშინ რაც დაგვიდით, რომ ეს ყველაფერი გაკეთებოდა. და მე უბრალოდ მინდა ანგარიში ჩაგაბაროთ. ერთი იქნება ის ინსტიციის სახლი, რომელიც ნიშნავს იმას, რომ აღარსად აღარ დაგჭირდება ცნობებზე წასვლა. თქვენ ნახეთ, რომ ახლა ვაწყობთ ოზურგეთის ცენტრს და ამ სამუშაოს მივყავთ ბოლოს, ყველა გზას გავაკეთებთ, ისე როგორც ლიხაურის გზაკეთება და სხვა გზები გურიაში. ვენი ციტრომ, ჩვენთვის თავარი სტერილ ფასადები გავაკეთოთ ან თუნდაც ესე შენობები გავაკეთოთ. თავარია რომ ხალხი დასახლდეს. აქ უნდა ქონდეს პროფესია და აქ უნდა იყოს ამ პროფესიის გამოყენების საშუალება. აქ იწყება უახლოეს კვირებში და თვეებში ბახუჰესის და რამდენიმე სხვა ჰიდროელექტროსადგურის შენებლობა. დავიწყეთ უკვე ურეკის სანაპირო ზონის მოწესრიგება, რომ ის არაფრით არ უნდა იყოს ნაკლები ბათუმზე, არაფრით არ უნდა იყოს ნაკლები ანაკლიაში და ამასაც ვაკეთებთ ყველა ერთად.
იწება ჩვენი სიამაყის 85 სტადიონის აღდგენა, ჩვენ გვინდა დაუბრუნოთ ბაზრელის ცხინვალება და მე რო იქნება ფეხბურთის მოგებაც ვისწავლოთ, მარტო სტადიონი მაგ საქმეს არ უშველის. წელს ზაფხულში ბახმარო იქნება ისეთი როგორც არასდროს და წელსო ჩვენ ვიწყებთ ზამთრის კურორტის შენებას ბახმაროში იმისათვის რომ ბახმარო იყოს ზაფხულში და ბახმარო იყოს ზამთარში და ჩამოდიოდეს ხალხი არ. პრეზიდენტმა ახლად რეაბილიტირებული პროფსასწავლებელიც დაათვალიერა პროფესიული განათლების ცენტრ ჰორიზონტში 500-მდე სტუდენტია დარეგისტრირებული. პარალელურად მიმდინარეობს 1000 ლარიანი ვაუჩერის გაცემის პროცესი, რომლითაც მოქალაქეები პროფსასწავლებელში საკუთარი სწავლის საფასურის დაფინანსება შეძლებენ. Adidas-ის ფაბრიკა იქნება სამკერვალო ქობულეთში, კიდე დამატებით ერთი იქნება ქობულეთში, კიდე დამატებით ერთი იქნება ბათუმში, სადღაც მარტო აქ ახლო 2000 ახალი სამუშაო ადგილი იქნება სამკერვალო სფეროში. და ელემენტარულად და წარმოვიდგინოთ შეკეთეს 5 ჰიდროელექტროსადგურის შენობა იწება გურიაში. ჭირდება ელექტროსები, ჭირდება სამკერვალო, უამრავი სამკერვალო ქარხანა. ოღონდ ხალხი ყავდეს დასასაქმებელ ინვესტიციებს. მანდარის ახალგაზრდები შემოიტანდნენ. ჩაი ძალიან მაგრა ახაჩა. ეხლა ცო როდი 2 წლის წინ საქართველოს სასუსმე სამი დალოდი ქართულ ჩაის რომელი კაფეში. ჯერ ბათუმში ძალიან დავნერგეთ და მე თბილისშიც გადავიდე. ხალხმა დამაბარა სოფლიდან რომ მოვიდოდი, ჩემი პრეზიდენტი ჩამიკოცნე, ჩემი ბიჭი ნენავდა უნდა გადაკოცნე, რომ დანავარები მე შევასრულო. დღეს გახარებულია ჩვენი სასერბელი, ჩვენი ახალგაზრდობა რომ ახალი ტრაქტორი მივიღეთ. ეს ოზურგეთის ცენტრია, ქალაქის სტრატეგიული ობიექტები ახლა ხარაჩოებშია ჩასმული. რეკონსტრუქცია უტარდება როგორც საცხოვრებელ სახლებს, ასევე სკვერებს. განახლდება თეატრალური მოედანი, ჭადრების ბაღში კი სპეციალური კაფე მოეწყობა. მოხდება რკინიგზის სადგურის შენობის რეკონსტრუქცია და ცენტრალური ნაწილის სრული რეაბილიტაცია. სარემონტო სამუშაოები უახლოეს პერიოდში დაიწყება კურორტ ბახმაროსა და ურექში. ჩამოთვლილ ობიექტებზე ადგილობრივი მცხოვრებლები დასაქმდებიან. ამას მოყვება ის პროექტი, რომ პროექტები, რომელზეც ყოლაგურული ოცნებობდა. ეს არის ბახმაროს რეაბილიტაცია, რომელსაც აგვისტოში დავასრულებთ. ეს არის ურეკის ბულვარის რეაბილიტაცია, რომელსაც ახლა ვიწყებთ მომდენო კვირებში. ასევე მინდა გითხრათ, რომ ახლა საზრდგევართ ოზურგეთის ცენტრის უსხვანაირი იქნება უკვე შემოდგომისთვის. პრეზიდენტი ოზურგეთში უკვე გახსნილ საავადმყოფოსაც ესტუმრა და დაინტერესდა, თუ როგორ ფუნქციონირებს ახალი სამკურნალო დაწესებულება. შევიდა სამშობიარო განყოფილებაში და რამდენიმე საათის წინ დაბადებული ახალშობილი მოინახულა. დიროჩილოდეს. მოგესალმებით. ქართული სახელმწიფოს ახალმოქალაქეს. გურიის შემდეგ პრეზიდენტი ქუთაისზე წვია მიხეილ სააკაშვილმა ბაგრატის ტაძრის გუმბათზე მიმდინარე სარეკონსტრუქციო სამუშაოები დაათვალიერა. მომუშაობები გავიწყდა. სამწუხაროდ შემოწმება, ანუ ეს სასწაულია.